რაინერ მარია რილკეს ერთ-ერთი ლექსი ძალიან მომწონს. ქართული თარგმანით და მინდა წაგიკითხოთ. შენ არ გაკვირვებს ქარიშხლის ძალა, შენ არ გაკვირვებს ქარიშხლის ძალა, ის ხომ შენ თვალწინ გახდა ძლიერი. ხედავ ხეები როგორ გტოვებენ და შენი მზერის დასალიერზე. ქმნიან მორბენალ ხეიბნებს, შენ კი ვინც მათ განდევნის მისკენ მიდიხარ. სარკმელთან მდგარი შვიდივე გრძნობით მას უმღერი და მისით დიდი ხარ. იყო დრო სისხლი უდუღდა დღეებს, ჰაერში იდგა ზაფხულის სიცხე, ახლა კი გრძნობ რომ ეს ყველაფერი მზად არის უფლის პეშში წაიქცეს. შენ ეხებოდი ნაყოფს და გწამდა ძალის, რომელიც ნაყოფს მიეცი. ახლა ეს ძალა ძამა უცნობი გახდა და ისევ სტუმრად იქეცი. ზაფხული გავდა შენს სახლს, ნაცნობი ნივთებით სავსეს, თბილს და მხიარულს. ახლა შენს გულში უნდა შეხვიდე და როგორც ველზე ისე იარო. იწყება ჟამი მარტოობისა, დღეებს თანდათან აკლდება ძმენა. ქარი გამომშრალ ფოთლების მსგავსად განდევნის შენგან სამყაროს ენას. შიშველ ტოტებში მოჩანს ცა, შენ რომ შენში ატარებ ძარღვებში ირწევ. მოდი იყავი მწუხრის სიმღერა და ცის ლაჟვარდთან შერწყმული მიწა. მოდი იყავ სინამდვილესთან პირისპირ მდგომი და თავმდაბალი. რომ მან ვისგანაც სამყაროს ვსწავლობთ, გიგრძნოს როდესაც ხელებს წაგავლებს. 1901 წელი. მაგრამ რაღაც სულიერად ძალიან ნაცნობია.